მართლმადიდებლური სამყარო დიდ ხუთშაბათს აღნიშნავს. ყველა მოქმედ ტაძარში დიდ ხუთშაბათის მსახურება სრულდება. სამების საკათედრო ტაძარში წირვას საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე მეუფე შიო აღავლენს. დიდ ხუთშაბათს ტაძრებში ასევე 12 გზის სახარება იკითხება, რომლის დროსაც წმინდა წერილიდან 12-ჯერ წაიკითხავენ მონაკვეთებს უფალი იესო ქრისტეს ცხოვრებისა და ჯვარცმის შესახებ. თემის დეტალებით სამების საკათედრო ტაძრიდან ხატია ჯამალაშვილი გვერდდება. ხატია გისმენთ. დიდი ხუთშაბათი განსაკუთრებული დღევნების შვიდეულში დღე, როდესაც ქრისტემ ზიარების საიდუმლო დააწესა. სწორედ ამ დღეს მაცხოვარმა იესო ქრისტემ შეკრიბა საკუთარი 12 მოციქული, რომლებსაც ზიარების საიდუმლო გააცნო და ასევე პურითა და ღვინით ისინი აზიარა. ასევე ამავე დღეს დიდ ხუთშაბათს ქრისტემ მოციქულებს აჩვენა თავმდაბლობის უდიდესი მაგალითი, როდესაც მან საკუთარი ხელით მოწაფეებს ფეხები დაბანა. განსაკუთრებულად აღინიშნება დღევანდელი დღე ყველა მართლმადიდებლურ ტაძარში ამ დღესთან დაკავშირებით დღეს სიონის სამების საკათედრო ტაძარში საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე მეუფე შიო მუჯირმა აღავლინა წირვა, რომელიც ამ წუთებშიც მიმდინარეობს. დღეს მრევლი ტაძარში დილიდან შეიკრიბა, რომ არა ზიარება არ იქნებოდა სულის ცხონება. სწორედ ასეთი ეპითეტებით აფასებენ და დღევანდელ დღეს სასულიერო პირები ასევე განსაკუთრებით უსვამენ ხაზს მრევლი განსაკუთრებით უსვამს ხაზს ზიარების საიდუმლოს და ისინი ამბობენ, რომ სწორედ ზიარებას გულწრფელ მონანიებას მიყავს ადამიანის სულის ცხონებამდე. ნების შვიდეულის თითოეული დღე განსაკუთრებულია მისი სიმძიმით. ნების შვიდეულის ხუთშაბათი რა თქმა უნდა გამორჩეულია იმით, რომ მაცხოვარმა საიდუმლო სერობა შეასრულა მოციქულებთან ერთად და პურით და ღვინით აზიარა. ზიარების დაწესების დღეა, შეიძლება ეს დღე ასე განვიხილო და ასევე გეცემანიაში ლოცვის დღე და ვიცით რომ დიდი თავმდაბლობის ნიშნად მათ ფეხები დაბანა მოციქულებს და ასწავლა რომ მათაც იგივე თავმდაბლობა უნდა გამოევლინათ მომავალში. როდესაც მაცხოვარმა საიდუმლო სერობისას შეკრიბა თავისი მოწაფეები, ხატეხა პური და უთხრა მათ რომ მიიღეთ და სჭამეთ, ეს არის ხორცი ჩემი, თქვენთვის განტეხილი, მისატევებელი და ცოდვათა. ეს ნიშნავდა იმას, რომ ქრისტეს ხორციც ჩვენთვის ადამიანებისათვის ასე უნდა გატეხილი იყო და ასე უნდა დატანჯულიყო ჩვენთვის ჩვენი მაცხოვარი. გარდა ამისა, შემდეგ მან აკუთხა როგორც პური, ასევე შემდეგ ღვინო და თქვა, რომ ეს არის ჩემი სისხლი, თქვენთვის და მრავალთათვის დათხეული, მისატევებელი და ცოდვათა. როცა ჩვენი მაცხოვრის იესო ქრისტეს სისხლს და ხორცს ვიღებთ, ამით ჩვენში შემოდის მაცხოვარი და თუ გვინდა რომ ჩვენში შემოვიდეს ქრისტე, ამისათვის უნდა ვიყოთ თავმდაბლები. ეს მიუთითა სწორედ იესო ქრისტემ იმ მოვლენით, როდესაც მან ფეხი დაბანა სხვებს. ამით ჩვენ გვასწავლა რომ თუ გინდა რომ მიიღოთ ქრისტე, მაშინ უნდა დავიმგზავროთ საკუთარი თავი. რა თქმა უნდა, ყოველ ქრისტიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე დიდი ხუთშაბათი, როდესაც დაწესდა ზიარების დღე. ჩვენ ქრისტიანები ვცხოვრობთ ზიარებით და სრული საქართველოს მიულოცოთ დღევანდელი დღე. ნამდვილად არის მაგალითი თავმდაბლობისა და იმ უდიდესი სიყვარულისა, რომელიც თავად მაცხოვარმა განახა და აი მადლობთ ღმერთს ყოველი ამ დღისთვის, როდესაც გვეძლება შესაძლებლობა ჩვენ ვიზიაროთ ქრისტეს სისხლსა და ხორცს. დღევანდელ დღეს ყველა ეკლესიაში, მართლმადიდებლურ ეკლესიებში ტარდება საიდუმლო სერობა. ეს იმას ნიშნავს, რომ იესო ქრისტე, ჩვენი ღმერთი, გადამჩენელი, რომელიც მოვიდა ჩვენი ცოდვების გამოსასყიდად, დღევანდელ დღეს თავის 12-ვე მოციქულს საბოლოოდ აზიარებს. იესო ქრისტემ გამოისყიდა ჯვარზე გაკვირით გამოისყიდა ცოდვები ჩვენი და შემდეგ მკვეთრით აღდგა და გვაქვს ჩვენ სამუდამო მარადიული ცხონება. მოციქულთა შორის უმეტესობა მიიღო ეს ზიარება მადლით, არა მადლიერებით. ერთმა მხოლოდ ეს უმადურობა გამოიჩინა და იმას მოყვა, რაც მოყვა მერე ეს არეულობა და ეს ძალიან ცუდი რაღაცები. ულოცავ ჩვენ საქართველოს ეკლესიას აი ამ დღევანდელ დღეს, მინდა რომ აი ამ ზიარებას სიხარული და სიყვარულით შეეგებოს ყველა და მიიღოს ყველა ეს ზიარება მართლა დიდი მადლით, რომ ჩვენი სულის ცხონებისკენ აი კიდევ ერთი ნაბიჯი წინ წავიწიოთ. სამების
სამების საკათედრო ტაძარში საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე მეუფე შიო წირვას ამ წუთებში აღავლენს, რომლის შემდეგაც ის მრევლს ქადაგებით მიმართავს საღამოს 6 საათზე სამების საკათედრო ტაძარში. დაგეგმილი არის, რომ წაიკითხება 12 გზის სახარება, ის მონაკვეთები წმინდა წერილიდან, რომელიც ასახავს ქრისტეს გზას, რომელიც მან გავლო ჯვარცმამდე, მის წამებას, მის დამცირებას და საბოლოოდ ჯვარცმას. სწორედ ეს სახარების ეს მონაკვეთები წაიკითხება სამების საკათედრო ტაძარში 6 საათზე. პირდაპირ ეთერში ხატია ჯამალაშვილი საუბრობდა.